იმედია რომ აი იაპონელთა მეორე ნომერს ამ წონით კატეგორიაში დავამარცხებთ. ინშალა თუაშვილის ორი გმცდელობა, მე თვითონ ცდილობ ჩავლების აღებას და ლაშა არაძლევს შეჯერობით ამის საშუალებას, ისევე როგორც ოიჩაში მოტო, ამაზე ვისაუბრეთ, რომ დაცვის წელი იქნებოდა გამოყენებული როგორც ერთი, ასევე მეორე ჯიუდოისტის მხრიდან. ვინ გარისკავს უფრო მეტად, ეს არის საინტერესო. ლაშამ ამ დღეს დაამარცხა ბრაზილიელი ძიუდოისტი იპონიც 1937 წამში მერე გოლდენ სკორში მოუგო გაბას ფრანგ ძიუდოისტს და გააგდებინა ახადოვი ძალიან მალე დაახლოებით 40 წამი დასჭირდა ახადოვთან მოსაგებად სამიშიდო მისცა მეტოქეს საჯმა და აი ახლა უკვე მოვიდა ფინალში ჰაშიმოტოს წინააღმდეგ ერთი წამით არ შეიძლება აქ ჰაშიდოები იქნება ერთი წამით არ შეიძლება მოდუნება ჰაშიმოტოსთან არის ძალიან სპიერი ძიუდოისტი აბა ესეთი სტილი აქვს თითქოს აი მიგაძინებს თავის ნელი საჭედაოთი და მე უცბად აფეთქება და უკვე ყველაფერი გვიანია. ისევ გადაულება მაღალი. რა შეიძლება სოიჩი ჰაშიმოტოსა და ლაშა შავდათუაშვილის დაპირისპირებებს სულ ორჯერ შეხვდნენ ეს ძიუდოისტები ერთმანეთს და სანქტ-პეტერბურგში 73 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში ფინალი მოიგო ჰაშიმოტომ შავდათუაშვილთან მეორე გაფრთხილება ამასობაში ჰაშიმოტოს ძალიან კარგი აბა დიდი ხანია ეს ძიუდოისტები ერთმანეთს არ შეხვდნენ ბოლო შეხვდრა იყო 2017 წლის დეკემბერში აი აქაც შავდათუაშვილი უკვე ილეთის გაკეთება ცდილობდა თითქოს არ გამოუვიდა ბევრად უფრო აქტიურია მაშა ვიდრე მისი დღე მისი მეტოქე იქნება თუ არა პირველი ოქრო პარიზის გრანდსლემზე როგორც საქართველოს ნაკრებისთვის ასევე ლაშა შავდათუაშვილისთვის კარიერაში შავდა თუაშვილი ესე ტაქტიკური ბრძოლა იგივე ჩავლების ასაღებად ნუ ძიუდოში ყველაფერი იწყება ჩავლებით საწესი სწორედ ეს გახლავთ გოლდენ სკორი გადავედით უკვე ოქროს ქოლისთვის შეხვედრაზე საკმაოდ დაძაბული, დრამატული ფინალი, რომელსაც უნდა ჰქონდეს კარგი დასასრული, რა თქმა უნდა, საქართველოსთვის. აბა. ორი შიდო აქვს მეტოქეს, ეს გარკვეულ უპირატესობას აძლევს შავდათუაშვილს, თუ იმავე ტემპში გააგრძელებს შეხვედრას. ესმის ტრიბუნიდანაც შეძახილები შავდათუაშვილმა დაიცვა თავი საინტერესოა ჰაშიმოტო გააქტიურდება თუ არა თითქოს ლაშას დაღლილობა დაეტყო დამატებით დროის დაწყების თანავე, მაგრამ არ ამგონია რომ ესე მარტივად დანებდეს ყველაფერი წინ არის უპირატესობა გვაქვს და დანარჩენი უკვე ლაშას მონდომებაზე აი აქ შეიძლება და ილეთს გაკეთება თავი გადაირჩინა იაპონელმა
ვერ გამოკრა კარგად ფეხი შავდა თუაშულმა მეტოქეს. Უნდა ეაქტიუროს ლაშა. Ათა არ გაგოფთხილოს საჭმა. Şeydo Kivakonov. Первый окрос медали Паризис Гранд Слэмзе Мшвениери. Амбави Лаша Шавдатуашвили, тоис, რომელსაც აქამდე არასდროს არ მოუგია Паризис Гранд Слэми და აი როგორც საუბრობდით, ხომ? ოლიმპიური ჩემპიონი, სოფლიოს ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი და Гранд Слэмებს შორის საუკეთესო Гранд Слэми არის Паризис. და Лашам ახაც მოახერხა